კოალიცია ქართული ოცნების ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მალხაზ წერეთელი ჭიათურის სოფლებში ჰუმანიტარული პროდუქტის მასობრივ დარიგებას ამომრჩევლის მოსყიდვის მცდელობას უწოდებს. წერეთლის მტკიცებით ფქვილს, შაქარსა და ზეთს სოფლებში ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი პარლამენტარებთან ერთად არიგებს და დახმარებას ძირითადად ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ან ამავე პარტიის მიმართ კეთილგანწყობილი ადამიანები იყვნენ. მიწისურით დაზარებულთა დახმარების მოტივით ეს არის კანონდარღვევა. გაჩაღებულია საარჩევნო კომპანია. ყველა საგძალული აქვს ასეთი ქმედებანი, მით უმეტეს ხელისუფლების წარმომადგენლებს. მაგრამ რადგინდათ ადგილობრივი ხელისუფლებებზე, ხელისუფალზე რა უნდა ვილაპარაკო, როცა დღეს ამ პროცესებში პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი გიგი წერეთელი და პარლამენტარი ბატონი გია როინიშვილი ჩაერთვნენ.